გიორგი ბრუნდი დიდი ხნის შემდეგ მიკას ერთად არის ჩვენთან. დიდი ხანი ვერ ვიღებდი ვიდეოს, რადგან აი აძრომ არის რაღაც. ნუ დავძვი და ჩამოხვეწ. დიდი ხანი ვიდეოს ვერ ვიღებდი, იმიტომ რომ ცუდად ვიყავი ძალიან. მახვილებდა ყელიტკილდა და რავი. ჩამოხვდი, ოი! როდის კია? ნუ ათფურ ვიდეო ბიჭო. დაგიბრუნდით მეგობრებო, რაღაცა ამოვაგდო, არ ვიცი. მაგრამ აუცილებლად ეხლა ფული უნდა ვიშოვოთ. მაღლა რა არის, მეგობრებო, ნახეთ. ოპა, ოი! 1000 რაღაცა რანაირად ნო. თუ სახური დავაგდე. ფრთები. ნეკა ამბარ. როსოფი ვარ იცი ძმა? მეგობრებო, ნახეთ იმენა. ვასპიდრანებ. ესე იგი სპიდებს გეხვარა, სპიდებზე გეხვარებია? ფრთები? არა, ფრთები. არ ვიცი, მე მგონი. აი, აი ფრთები საერთოდ. რა ქვიყიდე, რაღაც რო არის. მე რავი რაღაცა არის. რაღაცა რა. ფრთა ახატია. ხო, სიწრაფეს გიმატებს ფრთა, მე მგონი. ეხლა კიდე ისინი უნდა ვიყიდო. აუ, რამე ბანძობა არ იყოს ახლა რა. კიდე ტუმ-ტუმ მსახური მეგობრებო უკვე. აღარ მჭირდება ეს მსახურები. ნახეთ უკვე მეგობრებო, რამ ხელაზე ვძვრები. რამ ხელა ძმა აქ როგორ უნდა ავძვრე? მეგობრებო, ის კი არა ვარ ეხლა. დაიღლება ხო ადამიანი? აი ეგ როგორ უნდა ავძვრე ძმა? რა იყო, რამ გაგამწარეთ? აი ეს ვაიმე, აი ეს კაია. ჩვეულებრივი ფრთა გაქვს? არა. აბა, ასი არა. ო საღოლში. სტრობერი მართლა? რა ღირს? დაგიბრუნდით მეგობრებო. ცოტა მეტი ფრთებს ვიყიდით, 1000 ფრთებს ვიყიდლობ? ავიყიდე აგე. ეს გავაძლიეროთ, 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 გავაძლიეროთ. ვეღარ ვაძლიერებ ვერაფერს უკვე. მე 1000-იანი ფრთები მაქვს უკვე. ო 6000 ეს რაღაც. აქ კიდე რაღაცა ავიღე. ოპა, 1000 კიდე. კარგია მეგობრებო, პროსტა მაინც ძალიან ნელი ვარ. ეს ფრთები თითქმის არაფერში არ მეხმარება. რავი, ანუ თუ მოგწონს მეგობრებო და ლაიქის. შეიძლება ხვალ შემდეგ ვიდეოში სახი გამოვაჩინო უკვე თუ ამ ვიდეოს 5 ლაიქზე აიყვანთ. წარმოიდგინეთ მეგობრებო, რამდენი ხანია იუტუბერი ვარ. და კიდე 5 ლაიქზე 5 ლაიქზე გიმათხოვრებით. ნახოთ საჩუქარია რაღაც ჩემს არ. ხედავთ მეგობრებო ამას? რა არის, რაღაცა ანდებს, რა. არა, კიდე მაღლა. 5000 მაძლევს მეგობრებო. დაგიბრუნდებით მეგობრებო, ნიკას დაურეკეს. ბიჭო, ეხლა პეტები ვიყიდე, 6000-იანი ის ვიყიდე რა, კვარცხები და ის დავაგდე, რა ქვია, ტრიპიტროპაკა დავაგდე და ტრული მერო ტრულიჩინა. ხო. ვახ, გემოცმინა. რამხელა ვარდისფერამდე გაქვე? მეც. მოკლედ ჩამოხტები რა. უაი, ხო არ გადაო ბიჭო. რა? შენ თამაშიდან Escape to Night Celebrity-დან 5 რობუქსი მაქვს და აი რობუქსი. მართლა? ხო. შენ თამაშიდან. მეგობრებო, ნიკას თამაში შედის არ დაგავიწყდეთ Escape to Night. ხო არ გადაო ძალიან რა იგა. რა არის? რაღაცა ჩუქარი აქვს. რა რა შენ? ხო. ეპიკი ლაკი ბლოკია. ცხრა ეგრევე უნდა გავხსნათ დროს დავუბრუნდე. რა? აა. შიბაზინი ბანანი ბიჭო, მე 6000-იანიდან. 8%-იანი მეგობრებო. ხო არ გადაო. რა სტროფი ვარტო? რა სტროფი ვარტო? ხო, რაღაც შინოა, ხო ლოჯი კრისტალებისავით. აი 1400 მეტრამდე მინდა ახლა. რამდენადე? 1400 და საჩუქარი. მან მალე ავალ თან ძალიან მე. აი ეს არის ხარ საჩუქარი, თვითონ. ხო, მეც ვნახე ეგ რაღაც საჩუქარი, ხო? გახსენე უკვე? არა, ეხლა ავდივარ, უნდა გავხსნა. 1000-ზე ვარ უკვე. აი მე თვორდი. რაღაც მომცა. რაღაც პაზლის 6-7 პაზლი მომცა ძმა. მეგობრებო, დავხურე ძმა თამაში. ხო არ გადაო. ხო არ გადაო, ეს რა ფრთები მაქვს? მეტი აღარ მომდის. მაგრამ რა სტროფი ვარ ძმა, რაღაც ორი ფრთა მაქვს. ჰა? ბაგერი ვიყიდე. რა ბაგერი? არ ვიცი დამიტანა რაღაც ბაგერი. ორი ფრთა მაქვს რაღაცა, ერთი ლურჯი ერთი წაფლისფერი, შენ? მეგობრებო, ვნახეთ რა სწრაფად ავყავარ, ჩემი კაი. უკვე 1400-ზე ავდივარ ჩვეულებრივ. 100,000 მაძლევს, მეგობრებო, წარმოიდგინეთ. ეგ როგორ არის ლურჯი ფრთები? ვიყიდე ფრთები. ჩამოვხტი რა სიმაღლე, მე ხომ მაგარი პეტი დავაგდი და მაქით. აა 50000 მიყიდე. არა. 50000 ესე ფრთები. აა ხო. მწვანე რაღაც გავხსენი მეგობრებო და დაალაიქეთ, დიახ, ნიკას არხიც გამოიწერეთ არხი და ნიკას არხიც გამოიწერეთ და დაალაიქეთ მისი ვიდეოები. მწვანე ისა ვიღე ეგეთი რაღაც რო არის. ბიჭო, მწვანე ისა კოშკი რა. აა. რა სტროფი ვარტო? უკვე მირთულდება მე ძალიან. რაღაც 6-7 პაზლი ხო? რა 6-7-ის პაზლებს გვაძლევენ იმენა. მართლა ძალიან ლამაზად არის გაფორმებული და ვიღაც რა მხილაზი აქ აყვანილი. მართლა კიდე საჩუქარია. პროსტა ჯერ ვერ წვდები. 130,000 ვიღებ. 130,000 ფული მაქვს უკვე. ჰა? 2800-ია. ხო. რაღაც პასტელი გრინ ვინგი მაქვს. ეს გავაძლიერი, მაგრამ მეგობრებო. რა? რა მე? მოიცა დამაცადე შენ, მე მაგას სწრაფი ვიქნები. ტრული მე ტრული ჩინა კიდე. მეგობრებო, ნახოთ კიდე თუ დავაგდებ შიპაზინი ბანანის, ძალიან დამეხმარა ფულში. ლილილა. კაია ეგ? აა კი, კაია, თან ძალიან ეპიკი ყოფილა. ეგ რომელია? 120,000-იანიდან არის? რა? ხო არ გადაო. მეც ლილილა დავაგდე. ეგ ვიბეს დავაჭირე. მე ძალიან სწრაფი ვარ, თან ძალიან. ამას შეხედე. მე წამლები მიცადმაშვა და. აა წამლები? დასაწყისში. 6-7 პაზლში შედი და 900 გაძლევს უფასოდ. სად არის ისა წამალი თუ რაღაც? აი. შენ რა ხარ? მწვანე ის გავხსენე. დავლიე და რა სტროფი ვარ ბიჭო მართლა. მეგობრებო. ოი! აუ, ვიღაცა ჩააძლიერე. ოი! 100,000-ს ყიდულობს მეც კვერცხს. გავხსენი და კაი რა ძმა. მაგრამ მაინც ყველაზე კარგი იქ მაქვს. სტრობერი ელეფანტი ყავს. რა როგორ იყიდე როგორ ხსება? ხო, ორი ბოქსი დახარჯე ძმა მაგაში. მოკვდები კი არა იბა. რა სტროფი ვარ მეგობრებო? მისტერი გიფტ ინკამინგ რა. მეგობრებო, ანუ სამერეფად ძლიერია ძალიან. აა კი. შიქსევენ სახალი შავიღე. კიდე. მაგრამ რომ მეგობრებო? იმაზე გადავედი ბაზაზე. ოი, ესე რა. მე შეგრე ვარ, ვიცი. ძალიან საფი. 200 000. ძალიან გავაძლევი, მაგრამ სანამ მე ავაჩი. ძალიან მალე ავდივარ მე. მე ერთი გიფი ავიღე. ერთი ბაზრი. ახალი იმას ვქენი. გავხსენი მეგობრებო, რა სწრაფი ვარ აბა შეხედეთ ბიჭო. ავიღე პაზლი. მეც. აუ, ხომ სანამ ჩამოვაშები. ია, სამი პაზლი მაქვს აღებული შენ. მეც. არ მე ორჯერ. ეხლა ავდივარ მესამეზე. ჰა? მილიონი. რა მილიონი? რა ძმა, აა ექსტრა ვერ ვიფატრო გაქვს შენ მაგიტო. არ ვიხსენე, მაინც. რომში არც მაქვს მამა მექაუნზე. ე კიდე ლაკი ბლოკ. გახსენი. ლეჯენდარი ძმა. აუ 28000 ძმა. აუ, წამალი. მე კიდე 28000. ტიპი რობოქსების ჯობის. ის რობოქსების გარეშე ვერაფერს ვერ ვიშვები ბიჭო. რა არა, ძმა. რა ძმა ჯობნი თავიდანვე და რობოქსები რო და ეგრევე. მომენტ, დამიდო და ვიყიდი მას. ჰა? კი, როგორ არა ძმა. შემოშია 2 მილიონი. მეგობრებო, ან მთლიანი ფული ამაზე დავხარჯი. ეს რანაირი ეხლა გამიშეკითხვა. ფეთები როგორ გავაძლევ? აზე არ ვარ. ვერ გააძლიერებ მეგონი. მეგობრებო, მე მგონი ძალიან სწრაფი ვარ და მეც კიდე ის ავიღე ახალი საჩუქარი. მეც ეხლა ვარ მაგის ზუსტად. ვაიმე, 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 ავიღე. ოი, რომ ხელო რა ცოტა მე რო ხაია შეამაგდო ისე. ეს რა არის? ისე მე შევა. მეც და გადავმაგდო ვაფშე მაპიდან რა ხდება ძმა? რა მოპიდან რა გადავაგდო. ჩემს წინ რომ ყოველთვის რა. ის რა რედ ბა ფეთები. რომელი ფეთები გაქვს? აა ეგროთების არა, მაგროთებს. ბომბობინი გუზინი დავაგე? ახალი მასე გადავედი. აუ არა, სვინირი რაღაც ბომბობინი დავაგდე. მე ვარ როცა მოვკეთე და დაალაიქე. კიდე მე იგივე დავაგდე, დიახ მეგობრებო. დაალაიქე და გამოიწერეთ არხი. სხვა ახალ მაპში უნდა გადავიდეთ. რომ ხელა ბაზავ რა. ეს სპინი არის, იცი უფასო. რა კილომეტრზე ავედი? ჰა, იცი სპინი არის უბრალოდ. სპიდ პოიშერი. 10 ცალი. ეხა რებერთისთვის გვინდა აუ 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 რა ეგვიპტე რა? ახალი ეგ რა არის ეს ძმა? დავხუროთ აი ეს მინდა პარიზის და მე ვარ ეხა ამაზე რა? აი პარიზის გვინდა. ა მეგობრებო, თვითონ ეს ასასვლელი პარიზის უნდა ავიღოთ, რომ შემდეგ მაპში გადავიდეთ. რაღაც ის თამაშია რატარია მაქვს რაღაც? მეც ავაჭერ და ბროლ კომბატ რა დავაგდე მე? ვერაფერი ვერ გავიგე, რა დავაგდე. გავედით ესეც ავიღოთ. კარგია. აუ მე ნახე ვერ ავალ ძმა ორი წელი როგორი 550 აი აქ უნდა ავიდეთ ბოლომდე ვიცი. მე 550,000-იანი ის მაქვს რა. ხო შენ? მილიონი რაღაც ოი. ეხა ვაშერე ხო ძმა არა ძმა მე ქონზე ხო აღარ მაქვს. არა და წინა იქაუდა 12 თუ 9 რობოქს მქონდა. ეხა ვიყიდე 4 მილიონიანი რა იყო ძმა? მეგობრებო, საიდე სად ვარდები? გავიჭედე. 1 კილომეტრის მაინც ვარ. სო! ერთი ერთი ის მაგია ბეისი და აუ 12 კილომეტრი უნდა დავიდე, 12 კილომეტრი და 600. და პაზლები შეიშალა რა. მეგობრებო, თუ მოგწონთ, მეგობრებო, ამებს დიახ თუ მოგწონთ. მეორე ნაწილს გამოვა რა, თუ მოგწონთ. ოღონდ უნდა მანახოთ ისე რომ მოგწონთ, თუ მოგწონთ უნდა დალაიქოთ ხო იცით, ანუ ეგრე დაგვანახოთ ხო. დიახ, თორე ისე ვერ მიხვდები ახლა, ვერ გიყურებ. შენ სახლში კი არ ვზივარ, რომ გიყურებ და თუ მოწეს არა, მოწეს თუ არა უფრო სწორად. ძალიან დებილი ვარ Yes! ამ მაგრამ აბა რა. ახვედი? ეიფელი ვიყიდი. ბრო, რომ გაგამწორო? შენზე კი ფთა რო ვიყიდო 80 მილიონი. რა? 80 მილიონი რა. ე რაღაც ეს რა არის? აი ეს კაცი ვიყიდე რა. რას მოწმობ? მე რა კაცი ვიყიდე ძმა. კაცი რა კაცი? აი ეგ ერთი ვიყიდე და ვერ მივხვდი რა არის. ტრენდი გაიცვიყიდე რაღაც. მაშინ ვიყიდე თუ არა ეგეთებს. ოკეი, გავიდეთ ბოლომდე. დავაი, სანამ მეორე მაპამდე არ გადავალთ, რამე არ გვაქვს. მეგობრებო, კიდე ვიყიდეთ და ესეც ასე ავიდეთ. მაღლა. რო და რო ხა. ეგ ფულს კი არ გაძლევს, რომ შემოხვდები გიჩვენებს მაგ რამდენი გაძლევს. აა, და let's go. Let's go. და შო შეასვლე, პატა შეასვლა, მეგობრებო. მე რა ვიყო ბიჭო ნახე. ვერ ხვდი. აი. ჯერ კიდე გინდა ანუ ბევრი. დაგიბრუნდებით მეგობრებო. დაგიბრუნდით მეგობრებო. ვახელი. კიდე საჩუქარი, ლაკი ბლოკი. ხსნი, ორი მითი ლეჯენდარი ისე. ო 100,000 დამეგდა. მეც თან ზუსტად 100,000. აი ბიჭო ეიფელის ის მე გავიდა ბოლოში და აი შეიძლება და აი კაი ძლიერია რა. აუ ძმა ვერაფერს ვერ ვაგდებ წესიეს მეგობრებო. ბედი არ მაგრა სვიდინა ბომბარდინა რაღაცეები. ას რო შეასრულებ ბომბარდინა კროკოდილო ბიჭო. ბიჭო იმ პაზლს რო შეასრულებ მაგარაც რა კაც რა. ერთი ვიდეო ათლა? ეს გაიქცა ერთი ვიდეო. აუ საწყალი. აუ კაროჩე მეგობრებო არაფერს ვერაფერს ვერ ვაგდებ რა კაც და უბრალოდ ეს ვიყიდოთ. ოი მეგობრებო. მეგობრებო მართლა მოგწონთ ეს ვიდეოები ანუ შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარებში. უფასოა ყველაფერი შეგიძლიათ დაალაიქოთ. შემდეგ მაშინ გაგავთ ხა ერთი ვიდი აიღოს რო გამაც და ორ ჩვენი. დიახ, დიახ. რამდენი გაგრია? აა ცოტა ბევრი. ბოლომდე ვარ თითქმის რა. 11.9 კილომეტრზე თუ რაღაცაზე ვარ. წამები გამოვიყენე. მიყენებ. აი კიდე მეგობრებო ესენი ავიღე პაზლის საჩუქრებიო, ოი. რამდენი პაზლის საჩუქარი ავიღე? შავე კვეხე აქ. ეიფელი თაუერი გავხსენი აბა რა. გასენი? ხო, დაბლა ეიფელი გიყენია? ხო. სულ მაშინ ბოლომდე. იეს მეგობრებო. პროსტა ეხლა დავხურეთ პირველი მაპი და 10 ვინი გავაგროვოთ, რომ მეორეში გადავიდეთ და შემდეგ ეპიზოდში განავალთ. შეიძლება დღეს ხო არ გადავიდეს მეგობრებო რავი. ძალიან დრო. რატო ძმა? არა ხო ენც ხო. და speed potions არ მაგამოყენებული გამოიყენო უნდა. ორი წამით ძალიან გამოსავალ. ეგ რა შუაშია ძმა. ძმა. მეც. თანაც ცელი მაქვს ეგ. აი ვინი. და გადავწერე და მეგობრებო ახალ რაღა იყო და პასუხს იღებ. და ვნახოთ მართლა ბურბალონი ლული რაღაც რომ მომცემს თუ მომცემს უფრო სწორად. ნახოთ აბა. 80 მილიონი. შიმპანზენი ბანანი მომცა რა ბურბალონი ლული. ერთებიდან გაზრს მე არ ვიცი. აუ ძმა შიმპანზენი ბანანი რიაზე მომცა. ყველა პაზლი არის ხორში. კი. აქაცაა. ცხრიანი და აქედან გადა. ვიცი მაგიდან შიმპანზენი ბანანი მომცა. ჩვენ ვართ საფრანგეთში ხა გადავიდეთ. მეგობრებო, რამდენი ხანი უნდება რომ ჩავხვდეთ? ცოტა სწრაფი რო იყოს კარგი იქნებოდა. ასო უფრო დიდი ხანია. ჩავმოხტო, მაგრამ ვის დგას უბრალოდ დგას რა იყო და. აქ რა ხდება იმაში? ჩამოვედი და რაღაც გიფტი მოდისო. და ერთ წუთშიო. მაქვს ახალი ფრთები. მეც ახალი ფრთები. ვაიმე ბიჭო ეს რა ფრთა არის ნახე. რა ფრთა გავიდა უკვე ამ ყუთსაც გავხსნით და ვნახოთ. აქ თურმე ლეველებს ყოფილა და არაფერი და მოკლედ ნახვამდის და დღეს ეს ულესყო. თუ მოგეწონათ დალაიქეთ ვიდეო, გამორწერეთ არხი და peace. კარგად.